სილქნეტის შემდეგ კავკასუსის ქონების შესყიდვის სურვილს მაგთიკომი გამოთქვამს. Ამ საკითხზე ზეპირი მოსმენა დღეს კომუნიკაციების ეროვნულ კომისიაში გამართა. Თავად კავკასუსში არ გამორიცხავენ, რომ შესაძლოა მათი ქონებით სხვა, მათ შორის უცხოური კომპანიებიც დაინტერესდნენ. Მათ შორის დასახელდა ვიპელკომიც. დღევანდელ ხდომაზე მხარეებს უნდა წარმოედგინა დოკუმენტაცია, თუმცა არასრული მასალების გამოსხდომა მომდევნო კვირისთვის გადაიდო. Ამ ეტაპზე დახურული არ არის ჩვენი მხრივ, ეს იქნება კონკრეტულად სილქნეტი თუ მაგთიკომი, შეიძლება სხვა ორგანიზაციებთანაც დავიჭიროთ ურთიერთობა, ასე რომ ვიმპელკომი განიხილება. შესაძლებელია. მოდი ესე ვთქვა, არ არის არაფერი გადაწყვეტილი. ხო, მაგრამ ანუ დაიწყეთ ამ. შესაძლებელია არ გასხვისდეს, შესაძლებელია გასხვისდეს ნაწილი, შესაძლებელია შეირწყოს, შესაძლებელია ინვესტორი შემოვიდეს. ძალიან ბევრი ვარიანტი არსებობს. კომისიამ წინასწარ რეჟიმში გაკითხვებიც ჰქონდა ზეპირმოსმენაზე დაუსვით, თუ ამ ინფორმაციას სწორად, კვალიფიციურად და დაზუსტებულად წარმოგვიდგენენ, შემდეგ პროცედურა არის, შეუძლებელი 10 დღის განმავლობაში უნდა მიიღოთ გადაწყვეტილება ამ, ასე ვთქვათ, წინასწარი თანხმობის გაცემა.